Sastumro Rumsshi, Kalta Sainformatsio Centrma, Amerikis Shertepuli Shtatebis Sakhmtsipo Departamentis Mier Dafinansebuli Proektis, Gadzlierebuli Kalebi Mshvidobisa da Gamitarebisatvis Prezentatsia Gamarta, Misi Miziani Konfliktis Prevenciis Protsesshi Kalta Rolis Gazrda, Aseve Devnili da Konfliktis Shedegad Dazararebuli To Eronuli Umtsiosobis Tsaromadgeneli Kalebis Ekonomikuri Gadzlieba. Kalta Sainformatsio Centrma Gamarta Proektis, Gadzlierebuli Kalebi Mshvidobisa da Gamitarebisatvis Prezentatsia Proekti Dafinansebuli Aris Amerikis Shertebuli Shtatebis Sakhmtsipo Departamentis Mier, Aks Sami Samizne Regioni, Samizhe Javakheti, Samigrelo da Shida Kartli და ძირითადად ეხება კონფლიქტით დაზარალებული, იძულებით გადაადგილებული და ეროვნული უმცირესობის წარმომადგენელი ქალების ეკონომიკურ გაძლიერებას. ასევე გულისხმობს 1325-ის გაეროს უშრობის საბჭოს 1325 რეზოლუციის სამოქმედო გეგმის შესრულების მონიტორინგს და ახალი სამოქმედო გეგმის მიღების ადვოკატირებას. Prezentacijas Amerikis Saelčios Kalta Sainformatsio Centris umaglesi sastavlebulebisa da saertašoriso da arasamtvarobo organizatsiebis tsaromadgenlebi estrebotnen. ეს იყო საკონკურსო პროგრამა, რომელიც მთელი მსოფლიოს ქალთა ორგანიზაციებისთვის არის გამოცხადებული ყოველთვის ამერიკის პარლამენტის მიერ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კონკურსის გამარჯვებული წელს გახდა ქალთა საინფორმაციო ცენტრი. Პროექტის პრეზენტაციაზე მემორანდუმი გაფორმდა სამ რეგიონულ უნივერსიტეტთან. ესენი არიან გორის, ზუგდიდისა და ახალციხის სასწავლებლები. ურთიერთთანამშრომლობაზე შეთანხმება მიღწეულია თბილისის რამდენიმე უნივერსიტეტთანაც. Პროექტი, ახლა პროექტი მთლიანად არის საინტერესო, მაგრამ ის განსაკუთრებით ნაწილია სოფლის სახლებს, რომელიც შეეხება. პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს ინტერესებში ჯდება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს იქ პროგრამები, აგრარული პროგრამა, ეკოლოგიის პროგრამა, რომელიც უშუალოდ აი ამ პრობლემით არის დაკავშირებული, ამ პრობლემის მოგვარებაზეა, რომ რეგიონში მართალია ეს არის აგრარული რეგიონი, მაგრამ რასაც ქვია მეცნიერულ დონეზე აგრარული სფეროს აყვანა, შემდგომ ის ეკოლოგიური პრობლემები, რომელიც ყველგან გვაქვს, აი ამ საკითხების მოგვარებასთან დაკავშირებით, აი ძალიან კარგი იქნება ეს სწორედ ამ სოფლის სახლებთან ურთიერთობა ჩვენი, ალბათ ჩვენს ჩავერთებით გარკვეული ნაწილი თამაში. მე როგორც ივან ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტთა კარიერული განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი, რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობს სტუდენტებთან ყოველდღიურ რეჟიმში და ჩემი თემატიკა ძირითადად შრომის ბაზარი და სტუდენტების მომზადება შრომის ბაზრისათვის, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტთან თანამშრომლობა, არის რამდენიმე კომპონენტი, რომელშიც ძალიან აქტიურად ვხედავ ჩვენს ჩართულობას. პროექტი 18 თვიანია, მისი სამიზნე რეგიონებია შიდა ქართლი, სამცხე-ჯავახეთი და სამეგრელო.